უკან არის ტყიბულის წყალსაცავი და ზემოთ ნაქერალას უღელტეხილი. დღეს მივემგზავრები შაურის ტბისკენ, თუმცა აქ როგორც აღმოჩნდა, ზევით თოვლი ჩანს და გზად რა დამხვდება, არ ვიცი. მივემგზავრობ Volvo XC60-ით და გზადაგზა განახებთ აქაურ ღირშესანიშნაობებს. აი შემოვედი ტყიბულში. ეს ქალაქი არის სადღაც 600 მეტრამდე ზღვის დონიდან. მდიდარი აქაურობა თავის ისტორიული ძეგლებით. ეხლა აღარ ჩამოვთვლი ამ ყველაფერს და გავივლი ტყიბულს და პირდაპირ გავეშურები ცხრა ჯვარისკენ. მთავარი გზიდან, ნაქერალას უღელტეხილის გზიდან არის გადასახვევი და სულ რამოდენიმე კილომეტრში არის უკვე ცხრა ჯვარი, სადაც არის კარგი გზა ძალიან ლამაზი ხედებით. ეხლა ფაქტიურად იმ სიმაღლეზე ავდივართ, რომ ღრუბელში მოგვიწევს გავლა მანქანით და ნახოთ, იმედს ვიტოვებ, რომ ზემოდან მაინც კაი ხედები მექნება. მე დამოვედი ახლა ცხრა ჯვარზე, მაგრამ არაფერი არ ჩანს საერთოდ და შემოდგომას ველოდებოდი, მაგრამ დამხვდა ზამთარი. აი ესეთი თოვლი დევს აქ. თვითონ სალოცავზე ასვლა ესე დროს მიზან შეწონილი არ არის, რადგან შეიძლება სადმე ფეხი დაგისრიალდეთ. ასეთ ამინდით ძალიან დიდი სიამოვნების მიღება შეიძლება ასეთ ბუნებაში. აი გადმოუხვიეთ, ეხლა მივდივარ შაორისკენ. ნამდვილი სკანდინავიური ამინდი დამხვდა, როგორიც Volvo-ს შეეფერება. უდროს ატარებელი ავტომობილია XC60, ძალიან კომფორტულია. აქ ფაქტიურად ყველა უსაფრთხოების ტექნოლოგია, რაც კი არის თანამედროვე ავტომობილებში ჩაშენებულია. აქვს თავისი ავტონომიური რუკა, Google Map-ი, სადაც შეგიძლიათ თავისუფლად იხემძღვანელოთ ამ Map-ით, თუ არ იცით გზა. Volvo XC60 სულ კატეგორიის მანქანაა, რაც უზრუნველყოს თქვენს გადაადგილებას ცუდ გზაზეც, კარგ გზაზეც, ბუნებაშიც, მთაშიც, ბარშიც. არის ფლაგინი, რაც განაპირობებს Volvo-ს ეკონომიურობას, ანუ არის ჰიბრიდი, დამუხტვითაც შეგიძლიათ იმგზავროთ ამ მანქანით და საწვავითაც. ეს ყველაფერი უზრუნველყოფს ამ ავტომობილის ეკონომიურობას. როგორც Volvo-ს შეეფერება, ეს ავტომობილი აღჭურულია ყველა უსაფრთხოების სისტემით. კამერის ჩათვლით აქვს 360 გრადუსიანი კამერა. მოკლედ ამ ავტომობილით თავისუფლად შეძლებთ გადაადგილდეთ, სადაც გაგიხარდებათ იქ. ჩაურის ტბა გავიარეთ. ეს ტბა მდებარეობს 1200 მეტრზე ზღვის დონიდან და ხელოვნური წყალსაცავია, თუმცა სანამ დააგუბებდნენ, მანამდე ორი პატარა ტბა ყოფილა აქ. შემოვედით ნიკორწმინდაში. საკმაოდ დიდი სოფელია ნიკორწმინდა და ცნობილია თავის ადრით, ძალიან ისეთი ისტორიული ადგილია, პირდაპირ შაორთან არის და თავის აქაც თავისუფლად შეგიძლიათ ჩაორზე თუ წამოხალთ, პირდაპირ ნიკორწმინდაშიც გამოისეირნოთ. ამინდი ხელს არ გვიწყობს, მაგრამ არ აუშავს. სახელობის ტაძარი, ბაგრატ მესამის აგებული და ეს ტაძარი ცნობილია თავის ჩუქურთმებით, ანუ ერთ-ერთი თვალსაჩინო ხუროთმოძღვრების ძეგლი არის საქართველოში და ძალიან მაგარი ნამუშევარია. არ ვიცი ხა კადრებში როგორ ჩანს, მაგრამ აი ფანტასტიკა არის რა და აქ მოხვედრაც არ არის რთული. შაურისთვის მე მოადგებით ნიკორწმინდას, თან გზა არის ძალიან კარგი.
და დრო თუ არის იმისთვის რომ იმოგზაუროთ და დაათვალიროთ საქართველო გირჩევთ აქ წამოვიდეთ.